ახლა კი სტუდიაში უნდა მოვიწვიოთ რამე საყვარელიძე, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ და შევაჯამებთ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. საინტერესოა მისი ხედვა, მათ შორის ცვლილებებზე, რომელიც ახლა გველოდება ხელისუფლებაში და ასევე ზოგადად პოლიტიკურ პროცესზე, იმის გათვალისწინებით, რომ ოპოზიცია ბოლო პერიოდში ეგრეთ წოდებული განშლის პრინციპით მოქმედებს, რაც გულისხმობს იმას, რომ საჭირო დროს ისე მშობლიური ნაცმოძრაობის წიახში უნდა დაბრუნდეს. ბატონო, ამას მოგესალმებით. დავიწყოთ ცვლილებებზე საუბრით, როგორ უყურებთ ამ პროცესს? რამდენი ხნის წინ ლაპარაკობდით ცვლილებებზე, ოღონდ ეხლა არ იქნა. რა სიახლეს შემოიტანს ეს გადაწყვეტილება, როგორ ვფიქრობთ? Ну, ჯერთი მომილოცავს თქვენთვის. მსოფლიო მედია თქვენ სახელის ხსენებაშია. თქვენ სახელის? ხანგულის. იმედი ხო ხართ? ცხადია. Da Putin'in numar bir ver, nu ertadırti darçeyinli prezidenti yarın nadirzni. Da magasiyer ama artık sakmıyor Putin'in prezidenti. Unik avuri prosesi ya Rusat istiyiz. Hormuz gradus. Kinoşi halk et gazdam kardeşleriz. Blanket savsız. Kazakim. Aslında Rusya Rusat armastır bu. Da kamehar da ro daim tuha. Tuhani sahili daim sertmanız. Ძალიან საინტერესო შეფასებებს ვისმენთ ოპოზიციისგან. პრინციპში ოპოზიცია დაბნეულია ამ საკადრო ცვლილებით. ისინი ამბობენ, რომ ერთისრულ არანაირი ცვლილებითაც. დიახ, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება, გვარებს მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ამასთან აფასებენ ირაკლი კობახიძის ინტელექტს, მის გარკვეულ ხის დამოკიდებულებას თელიკ საკითხებში ოპოზიციის მიმართ. რა გავლენას მოახდენ ზოგადად აი წინასაარჩევნო გარემოზე, როგორ ფიქრობთ? მე მგონი შეიძლება ანალიტიკოსები ხო ვაშენებთ, მე გიბოდიშიო და გავწევთ. ეს ასეთი ვერსია შეიძლება გაჩნდეს ოპოზიციისთვის საყურადღებო, რომ ეს სულ ერთი არ იქნება, ეს ცვლილება ალბათ ოპოზიციისთვის. სულ იდგა კითხვა, რომ თუ ცვლილება უნდათ, რატო აკეთებენ ეხლა? Რა თქმა უნდა, სადაც მოხდებოდა ბუნებრივად. ესე იგი, რაღაცა ჩადებული ამ ცვლილებაში ისეთი, რომელიც საარჩევნოდ ჭირდებათ, ხო? ხმები უჭირდა რაღაც ეს ვერსიები არ მეჩვენება დამაჯერებლად, არც ეს გამოკვლევით არ მტკიცდება. ხომ არა გვაქვს ასეთ მოვლენასთან საქმე? რაც ხშირად ხდება ხოლმე, რომ შედი და ვიცით რო ხდება საქართველოში, შედი სტრუქტურებში ოპოზიცია ნაციონალურ მოძრაობა. იქ თავდაცვაში იქ და ასეთი მოდება ნაციონალურ მოძრაობას შევია. აი ეხლაც პირველი წყარო ინფორმაციისა იყო ოპოზიციური წყარო, ხო? ესე იგი, მან ეს ინფორმაცია ხელისუფლებიდან მიიღო. ესე იგი, ვიღაცას ედო ეს ინფორმაცია ცუდად, ან სპეციალურად. ისე რაღაცა ხდება ხელისუფლების სტრუქტურებსა და ოპოზიციას შორის. ჩემი საზრით, ეს ინტიმური მომენტი ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის ურთიერთობისა იყო ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი ამ ცვლილების, იმიტომ რომ ამ ცვლილებით აღმასრულებელი ხელისუფლება სახში გაუშვეს. უფრო ზუსტად, ვისაც უნდათ იმას დაიტოვებენ. იქით იმას საპარლამენტო სტრუქტურებში ღარიბიშვილის გადასვლა ძალიან მომგებიანია, იმიტომ რომ ერთ-ერთი რეიტინგული ფიგურაა, თუ ყველაზე რეიტინგული შეიძლება ითქვას, ოცნებას. მან რეგიონალური ცენტრი შექმნა საქართველოში, აზერბაიჯანის ერევნის და ბაქოს ურთიერთობით. მან ჩინეთთან ხიდი გააბა, მან და ასე შემდეგ. ანუ რაღაც აქტიური ფიგურაა და რაც თავარია ომს გადაარჩინა ამ ქვეყანა, რომელიც აღიქმება ქართული პატრიოტიზმის ერთ-ერთ
კი ბატონო. მატარებელ და გამარჯვებულ. ნახეთ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის როტაცია, ანუ ოპოზიცია მაინც და ამ შემთხვევაში მართველი გუნდი არ სუსტდება, ოპოზიცია მაინც ამბობს, რომ ისინი აუცილებლად მოიგებენ არჩევნებს, რომ სხვადასხვა ფლანგიდან შეუტევენ ნაცმოძრაობა, ლელო, გვარამიას გაერთიანება და ასე შემდეგ და ამით დაამარცხებენ და აიღებენ უმრავლესობას. რა შანსები აქვთ ამ მოცემულობით, მით უმეტეს რომ ყველა ვისაც პოლიტიკურ ველზე უნდა შესვლა, საკუთარი განაცხადი უკვე დააფიქსირა. Რა შანსები აქვს მოგების თუ მოგების ხა საერთოდ? კი ბატონო, საერთოდ შანსები აქვს. აქტიობის შანსები აქვს, კი ბატონო. Ну, актиობის ხადია სანამ ადამიანი ცოცხალია, актиობის შანსი აქვს, მაგრამ ანუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ რა შანსები აქვთ თუნდაც ზღვარი გადალახონ, ბარიერი გადალახონ. ბარიერის გადალახვა, ნუ რო ავიღოთ პოლიტიკა მთლიანობაში. კი ბატონო. ბარიერიც აქვს გადალახული და ბლომათაც არიან წარმოდგენილი. ქართულ პოლიტიკას ვინ წარმართავს, ოცნება მაინც. ანუ ეს ბარიერის გადალახვა, რაც გაგვიხსნა სალაპარაკო, პოლიტიკას არ ცვლის. და ოპოზიცია ბარიერის გადალახვით არაფრის მქონე არ იქნება ისე. ისევ გადამწყვეტი იქნება ქართული ოცნება და ну маг мравали флангидан შეტევა კაჯეთის ციხის ეს არის ეთყობა აღების სქემა ჩაფიქრებული მაგრამ ну იქ ლაშქრები იყო ბრძოლის უნარი ჰქონდათ 2012 წლის მერე ბრძოლის უნარი ვერაჩვენა ამ ოპოზიციამ იქ ტარიელ მაქემაის მიანარცხა მოანარცხა ვფხვთან ნებდოდა და ეს სცენი ვისთან იბიძვენ გაუგებარია. იმიტომ რომ ვერ გაიმარჯვეს და ნუ მარამიასთან ველიასთან ხაბეიშვილთან ერთად იბიძვიან, მაინც და კონკრეტულად თუ გაუგებარია თქვენთვის. აუ ნუ ეგ ხაზი ხო საერთოდ გაუგებარი გახდა. რომ აი გვარამია, ხოშტარია, მელია, ზურა ჯაფარიძე უნდა გახდნენ ნაცმოძრაობის კონკურენტები. ეს რა ჟანრია თქვენი აზრით? Ну, ман гачса киде მეორე ვერსია, რომ ხომ არ გვაქვს იმასთან საქმე, რომ სააკაშვილის და ნაცმოძრაობისგან გათიშვა უნდათ ვიღაცებსო. ან იქნება უბრალოდ ეს თამაშია, როდესაც საჭირო დროს და საჭირო ადგილას გაერთიანდებიან პრინციპში წინა არჩევნების მერე, საბოლოოდ ეს სცენარი ვნახეთ, ხო, ჩვენ? ვნახე არაერთხელ. კი ბატონო. და პრინციპულად მათ შორის ვინც ახლა არის ვინც ახლა იბძვის პრინციპულად მიუღებელია რაღაც რაღაცა მე გადაწყვეტილებას მიღებაში ისე ერთად არის. კი, კი ბატონო, ეს არ ერთხელ გვინახავს ბოლოს და ბოლოს ბაშაძე და ნაცმოძრაობა ამ ნათელი მაგალითია. კი. არჩევნების მეორე დღეს რა მოხდება, ეს მე მგონი არავისთვის არ არის საიდუმლო. ხო, დამარცხებული მხარე იტყვის რომ არ იყო თანასწორი გარემო და გაყავთ. აი რა პერსპექტივა აქვს? და უნდა დავდგეთ ქუჩაში, გახსოვთ? რა პერსპექტივა აქვს ამ აი უკვე არც თვაცა გვერია რამდენჯერ განმეორებულ სცენარს? რაც პეშო მაშინი იყო, ოღონდ მაშინ კიდე ახალი იყო რაღაც აღელდა ხალხი ევროპა ჩართული იყო უფრო. ეხა ხო ხედავთ რომ თითქმის აღარავინ აღარ იყურება იმ მიმართულებით, არავინ გვაძლევს არჩენიშვნას არც რომ არიქა გაყავდება თუ არ გაყავ. ნუ იგულისხმება რომ მიდის რა პროცესი ნორმალურად მიდის თავისთვის. Арт сайес рокиრება არ აღმოჩნდა ისეთი შეფასებების საგანი. ხომ უნდა დაფიქრებულიყო რომ საქართველოს შეიცვალა კურსი თუ არ შეიცვალა. Ну, ცხადი გახსნა რომ ორი თითქმის ერთნაირი ორიენტაციის ფიგურა თითქმის ну სტილში შეიძლება არის განსხვავება, მაგრამ ეც არის წეს ის რომ ამ ფიგურების მოსვლა საქართველოს კურს რუსებმა და ამერიკას იციან ხოლმე ტელეფონი იციან და დარეკვაც იციან ხოლმე რომ შეიცვლება თუ არა საქართველოს კურსი. თითქმის გარანტირებულია მეთქი რომ არ შეიცვლება. სამწუხარო გამოვალთ ხოლმე. ბატონო, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. რამასაც